გთავაზობთ პასტორ ჯონ მაკარტურის ქადაგებების ციკლს ესაია წინასწარმეტყველის წიგნის 53 თავზე. შეგახსენებთ, რომ ეს ციკლი მოიცავს 10 ქადაგებას. ეხლა შემოგთავაზებთ მეორე ქადაგებას, რომელიც ჩატარდა 2012 წლის 8 აპრილს Grace to You Church-ში. ქართულად გადათარგმნა და აუდიო ჩანაწერი მოამზადა ხათუნა ჯინჭარაძემ. მას ასე: განმაცვიფრებელი მსახური იაჰვე ღმერთისა. ესაია წინასწარმეტყველის წიგნის 53 თავის მუხლები მე-13-დან მე-15-ს ჩათვლით. მათთვის, ვინც დღეს გვესტუმრა, სურს განვუცხადო, რომ ამ ჩვენს ეკლესიაში Grace to You დიდი ხანია მოუთმენლად ველოდებოდით ძველი აღთქმის შესწავლის დაწყებას, მას შემდეგ, რაც ახალი აღთქმის შესწავლას და რამოდენიმე ექსკურსიას ძველ აღთქმაში მოვანდომეთ რამოდენიმე წელი. ძველი აღთქმის შესწავლა ახლახან დავიწყეთ ესაია წინასწარმეტყველის წიგნის 53 თავში ჩაწერილი კონკრეტული წინასწარმეტყველების შესწავლით. ასე რომ, თუ ბიბლია ხელთა გაქვთ, გთხოვთ გადაშალეთ და მოიძიეთ ესაია წინასწარმეტყველის წიგნის 53 თავი. სინამდვილეში, ესაიას 53 თავის წინასწარმეტყველება 52 თავის ბოლოს იწყება. რომ შემეძლოს 53 თავის დასაწყისს 3 მუხლით უკან გადავწევდი, რათა მთელი წინასწარმეტყველება თანმიმდევრული გავხადოთ. რადგან ის იწყება 52 თავის მე-13-დან მე-15 მუხლის ჩათვლით. ეს არის ის ტექსტი, რომელსაც დღეს განვიხილავთ. ესაიას 52 თავი მუხლები მე-13-დან მე-15-ს ჩათვლით. მე წაგიკითხავთ. აჰა, წარემართება ჩემს მსახურს, აღიმართება, აიწევა და დიდად ამაღლდება, როგორც განცვიფრდნენ მრავალნი შენი მნახველნი, რადგან დამახინჯებული იყო მისი პირის სახე ისე, როგორც არავისი და მისი იერი ადამის ძისას არ ჰგავდა. ასე შეაშფოთებს ის ბევრ ხალხებს. მეფენი მოკუმავენ მის გამო პირს, რადგან დაინახავენ იმას, რაც არ უამბნიათ მათთვის და რაც არ სმენიათ, იმას გაიგებენ. ეს მუხლები იესო ქრისტეზე გვაუწყებს მის დაბადებამდე 700 წლით ადრე. 53 თავიც ამაზე საუბრობს. ამიტომ ესაიას წიგნის მთელი ეს მონაკვეთი, ისევე როგორც წიგნის მრავალი სხვა თავები, მიგვანიშნებს მესიის პიროვნულობაზე, რომელიც სხვა არავინ იყო თუ არა, უფალი იესო ქრისტე. ჩვენ ქრისტიანები ძველ აღთქმას მივმართავთ და მთელ ძველ აღთქმაში ვხედავთ ქრისტეს, რადგან ძველი აღთქმის დაპირებები გვაუწყებენ მის მოსვლას. იგი არის მხსნელი, ერთადერთი მხსნელი, რომელსაც ოდესმე იცნობდა სამყარო, ერთადერთი გზა სამოთხისაკენ, ერთადერთი მხსნელი. მე მესმის, რომ მსოფლიოში დაახლოებით 20 რელიგია არსებობს. ამ 20 რელიგიაში დაახლოებით 300 განშტოება. გარდა ამისა, არსებობს უამრავი ტომობრივი, ტრადიციული და ოკულტისტური რელიგიები. ამას დამატებული მილიონობით პირადული რწმენა. ყველა იმ წარმოსახვითი ღვთაების დათვლა, რომლებიც ხალხის გონებაშია მიმოფანტული, მნიშვნელოვან ძალისხმევას მოითხოვს. თუმცა, ყველა სხვა დანარჩენი რელიგია ქრისტიანობის გარდა ცრუ რელიგიაა. ქრისტიანობის გარდა ყველა რელიგია მხოლოდ მოტყუებას ცდილობს. მხოლოდ ერთი ღმერთი არსებობს. მხოლოდ ერთი მხსნელი არსებობს. ერთი ღმერთი, შემომქმედი და გამომსყიდველი, რომელიც წმინდა წერილის გვერდებზე გვეცხადება და რომელიც ამ ქვეყნად მოვიდა, როგორც უფალი იესო ქრისტე. ერთადერთი მხსნელი და ჭეშმარიტი ღმერთი.
სხვათა შორის, ერთადერთი ღმერთი ყველა რელიგიაში არსებულ ღმერთთა შორის, რომელიც მოკვდა და აღდგა, რათა თავისი ხალხისთვის ცოდვების მიტევება და ხსნა მოეტანა. და ეს არის უფალი იესო ქრისტე, ჭეშმარიტი ღმერთი. მხოლოდ ქრისტიანობა გვთავაზობს მხსნელს, მხოლოდ ერთი ჭეშმარიტება არსებობს და ეს ჭეშმარიტება ქრისტიანობაა, მხოლოდ ერთი მხსნელი არსებობს და ეს არის უფალი იესო ქრისტე. მხოლოდ ქრისტიანობა საუბრობს იმ რეალობაზე, რომ არავინ იმსახურებს ღმერთთან მისვლას, არავინ იმსახურებს პატიებას, არავინ იმსახურებს ხსნას. ვერავინ დაიმსახურებს სამოთხეს თავისი სიკეთით, ზნეობით, რელიგიური აქტივობით, ცერემონიალებისა და რიტუალების შესრულებით. ბიბლია ძალიან ნათლად აცხადებს, რომ ხსნა უანგარო ძღვენია მათთვის, ვინც იცის, რომ თავად ვერაფერს დაიმსახურებს და ამიტომ წყალობას ითხოვს. სრულად ანდობს თავის პატიებას და ხსნას, თავის ადგილს სამოთხეში უფალ იესო ქრისტეს, რომელიც მათ ნაცვლად მოკვდა, მათი ცოდვებისათვის და ტრიუმფალურად აღდგა მკვდრეთით. ეს გახდა ღვთის დადასტურება იმისა, რომ მან სრულად დააკმაყოფილა სამართლიანობის მოთხოვნები და დაამშვიდა ღვთის რისხვა, რაც იმას ნიშნავს, რომ ხსნა ახლა მისაწვდომი გახდა. ყველა ადამიანი ცოდვილია, ყველა, ვისაც კი ოდესმე უცხოვრია დედამიწაზე, ცოდვილია. ვერავის ძალუძს საკუთარი თავის ხსნა, ამიტომ ყველას სჭირდება მხსნელი და არსებობს მხოლოდ ერთადერთი მხსნელი, ეს გახლავთ იესო ქრისტე, რომელიც მოკვდა და აღსდგა, რათა გადაერჩინა თავისი ხალხი და თავისი ხალხი სამოთხეში მიიყვანა. ეს არის წმიდა წერილის გზავნილი და მასშია ჭეშმარიტება. სწორედ ამიტომ აღნიშნავენ ქრისტიანები იესო ქრისტეს სიკვდილს და აღდგომას ასე და არა სხვაგვარად. ეს კაცობრიობის ისტორიაში უდიდესი მოვლენაა, მაგრამ თავი რომ წარმოვიდგინოთ წინასწარმეტყველ ესაიას ადგილზე, რომელმაც ეს წინასწარმეტყველება დაახლოებით 700 წლით ადრე დაწერა, ვიდრე მოვლენები განვითარდებოდა, მოდით უკან მივიხედოთ. მოდით უკან დავაბრუნოთ დრო და განვიხილოთ, თუ რა ხდებოდა იესოს სიკვდილამდე და მკვდრეთით აღდგომამდე, ასევე შევეცადოთ გავიგოთ იუდაველთა აზროვნების წესი. ებრაელები ყოველთვის ელოდნენ მესიას, ანუ თარგმანში ცხებულს. ამგვარად ისინი ცდილობდნენ ხაზი გაესვათ იმისთვის, რომ იგი იყო მეფე. თავდაპირველად მათ დაპირებული ჰქონდათ, რომ ისრაელი დიდებული ერი იქნებოდა. მათ აღუთქვეს, რომ ისრაელი კეთილდღეობასა და განცხრომაში იქნებოდა, რადგან თავად აბრაამი იყო ისრაელიანთა მამა. ღმერთმა დადო აღთქმა აბრაამთან და გაუმეორა ეს აბრაამის ვაჟებს, პატრიარქებს და შემდგომ კი ისრაელის ისტორიის განმავლობაში არაერთხელ უმეორებდა მათ, რომ ერთხელ გადაარჩენდა ერს. მიაწვდიდა მათ როგორც დროებით, ასევე სულიერ ხსნას და დიდებას მოუტანდა თავის ხალხს და ისრაელის ხალხის მეშვეობით მთელ მსოფლიოს. ღმერთმა აღუთქვა, რომ აკურთხებდა ამ მცირე ერს ისრაელს. ამიტომაც ისინი იმედოვნებდნენ, რომ ეს დაპირება შესრულდებოდა. ეს დაპირება მიეცა დავითს, რომ მომავალი მესია, რომელიც ამას შეასრულებდა, დავითის შტოდან მოვიდოდა. იგი იქნებოდა ძე სამეფოისა, რომელიც დავითის შტოდან გამოვიდოდა და გახდებოდა მეფე, ცხებული მესია. ის შეასრულებდა ყველა წინასწარმეტყველებას ისრაელისთვის დიდებისა და კურთხევის შესახებ. ისინი ელოდნენ თავიანთ მეფეს. ის იხსნიდა მათ მტრებისაგან, რთული გარემოებებისა და ყოველგვარი ტანჯვისაგან. იგი შეასრულებდა ძველი აღთქმის ყველა დაპირებას კურთხევისა და კეთილდღეობის შესახებ, რომელიც ღმერთმა მისცა აღთქმის სახით, რომ ეს იქნებოდა ძლიერი
და გავლენიანი ერი, რომ მასში მშვიდობა და სიმართლე იმეფებდა და რომ ამ ერის მეშვეობით მშვიდობა და სიმართლე დამყარდებოდა მთელს მსოფლიოში. მრავალი თაობის განმავლობაში ებრაელები ელოდნენ ამ მომავალ მეფეს. შეიძლება ითქვას, რომ ყოველი ებრაული ოჯახი მას შემდეგ, რაც ეს დაპირებები პირველად აბრაამს მიეცა, შემდეგ დავითს და შემდეგ ისტორიის განმავლობაში წინასწარმეტყველების მეშვეობით რამდენჯერმე განმეორდა, ელოდა ამ მეფის მოსვლას. ისინი ეძებდნენ მეფეს, ისეთსავე მეფეს, რომელიც ოდესღაც თავად აირჩიეს საულს, მაღალსა და ძლიერს. ისინი ეძებდნენ ისეთ პიროვნებას, რომელსაც სამხედრო ძლიერების უნარი ექნებოდა, ადამიანს, რომელიც გახდებოდა ძლიერი მმართველი, ვინც გაიმარჯვებდა ყველაზე, ვინც განთავისუფლებდა ხალხს ყველაფრისგან, რისიც მათ სძულდათ, ყველაფრისაგან, რასაც ეწინააღმდეგებოდნენ და ვერ იტანდნენ და ვინც მათ დიდებისკენ გაუძღვებოდა, ხოლო შემდეგ კი თავისი ხალხის მეშვეობით მშვიდობასა და სიმართლეს მოუტანდა მსოფლიოს დანარჩენ ხალხებს. მათ ზუსტად იცოდნენ კონკრეტულად რას უნდა დალოდებოდნენ, რადგან წინასწარმეტყველმა ნათლად აუწყა მათ, რომ ეს იქნებოდა ქალის თესლიდან წამოსული ადამიანი, ეს იქნებოდა ადამიანი. მაგრამ მეფსალმუნემ ასევე თქვა, დავითი უწოდებს მას უფალს. ის იქნებოდა კაცი და ამავე დროს ღმერთი. განა როგორ შეიძლებოდა ეს ყოფილიყო? ესაიას წინასწარმეტყველება გარკვეულწილად ნათელს ჰფენდა ამ კითხვას. აჰა, ქალწული დაორსულდება და ვაჟს გააჩენს, ანუ ის იქნებოდა ღმერთკაცი ქალწულისგან დაბადებული. დიახ, ის იქნებოდა აბრაამის შთამომავალი, ამიტომ მნიშვნელოვანია თვალყური გავადევნოთ მის გენეალოგიას. ის იქნებოდა დავითის სამეფოს შთამომავალი, ის იქნებოდა იუდას ტომიდან. ის დაიბადებოდა ქალაქ ბეთლემში, მათ საკმაოდ დეტალები გააჩნდათ, რომ დაედგინათ თუ ვინ იქნებოდა იგი, თუ ვინ იყო ეს მესია. ამიტომ საუკუნეების განმავლობაში ისინი მოელოდნენ და ეძებდნენ. და აი გამოჩნდა იესო ქრისტე, დაიბადა ქალაქ ბეთლემში ქალწულისგან, აბრაამის შთამომავალი, იუდას ტომიდან, დავითის შტოდან და მან ნათლად აჩვენა თავისი ღვთაებრიობა სიტყვებითა და საქმეებით, რომელთა მსგავსი მსოფლიოში არავის უნახავს, არც მანამდე და არც მას შემდეგ. ეს იყო ძალის უზარმაზარი, უპრეცედენტო დემონსტრირება. ნუ თუ ყველას არ უნდა გახარებოდათ, ეს ის მესია გახლავთ, მაგრამ აი პრობლემა. რატომ არ ხასიათდება ეს განსაკუთრებული პომპეზურობით? სად არის მთელი ეს თანმხლები, საზეიმო ფანფარები და სამხედრო ძალაუფლების გამოვლინება? იგი დაიბადა საქონლისთვის განკუთვნილ მოკრძალებულ ბაგაში და ისინი, ვინც მისი დაბადების აღსანიშნავად მოვიდნენ, სოციალური კიბის ყველაზე ქვედა საფეხურზე იმყოფებოდნენ, წყემსები, რომლებიც ყველაზე დაბალ კლასად ითვლებოდა. ის გაიზარდა მოკრძალებულ, ჩვეულებრივ ოჯახში, უკაცრიელ ადგილას, მიყრუებულ ქალაქ ნაზარეთში. მან თავის გარშემო შემოიკრიბა მსგავსი მოკრძალებული გულუბრყვილოები და მისცა მათ ძალაუფლება, რომ მისი მაცნეები ყოფილიყვნენ. ის არ ცდილობდა განსაკუთრებული ადგილის დაკავებას, არ ეძებდა სტატუსს, არ ეძებდა სპეციალურ განათლებას, არ ცდილობდა ზეპურ საზოგადოებაში მეგობრების შეძენას. მას არ შეუკრებია საკუთარი ჯარი. მას არ წამოუყენებია რაიმე დახვეწილი სტრატეგია თავისი ძალაუფლების დასამყარებლად, მაგრამ მას ჰქონდა როგორც ძალა, ასევე ავტორიტეტი. ამას ვერ უარყოფთით და ვერც ვერაფერში შეგეშლებოდათ, ეს უდავო, უტყუარი და აშკარა იყო.
თავისი მიწიერი მსახურების დროს მან განდევნა დაავადებები ისრაელის მიწიდან. მას ჰქონდა ძალაუფლება ავადმყოფობაზე, დემონებზე, სიკვდილსა და ბუნებრივ მოვლენებზე. მისი უმოქმედობით იმედგაცრუებულებიც კი ხვდებოდნენ, რომ მას ჰქონდა საოცარი ღვთაებრივი ძალა. ამიტომ სულ მცირე ერთი დღით მაინც ხალხში, მასებში ხელახლა აგიზგიზდა იმედის ნაპერწკალი, რომ ეს იესო შესაძლებელია, რომ მართლა ის დაპირებული მესია ყოფილიყო. თავდაპირველი იმედგაცრუების მიუხედავად, ხალხი მასობრივად ელოდა, რომ ეს შეიძლება ყოფილიყო მათი დიდი ხნის ნანატრი მესია. და ეს გახლავთ ზუსტად ის დღე, როდესაც იგი შევიდა იერუსალიმში ბოლო პასექისათვის. ხალხი მას ფერხთით ტანსაცმელს უფენდა. მის წინაშე შლიდნენ პალმის ტოტებს. შეძახილებით ხვდებოდნენ მას ოსანა დავითის ძეს. ანუ ისინი იყენებდნენ მესიანისტურ ტერმინებს. ისინი ადიდებდნენ მას სიტყვებით კურთხეულია უფლის სახელით მომავალი. 117 ფსალმუნის მუხლი 26. ისინი მას როგორც მეფეს და მესიას ისე ხვდებოდნენ, რადგან იხილეს მისი სასწაულები, რომელთაგან უკანასკნელი სასწაული სულ რაღაც ცოტა ხნის წინ მოხდა და ფართოდ იყო გავრცელებული. ეს გახლავთ სასწაული ლაზარეს მკვდრეთით აღდგომის შესახებ. ისინი სავარაუდოდ იმედოვნებდნენ, რომ თუ ცოტა უფრო მეტად მიაწვებოდნენ, ბოლოს და ბოლოს 100,000 ადამიანი შეიკრიბა იქ იერუსალიმში, რადგან პასექის დრო იყო და შესაძლოა ფიქრობდნენ, რომ თუ ცოტა უფრო მეტად მიაწვებოდნენ, სანამ ყველანი აქ იქნებოდნენ, ის მყისიერად შეკრებდა მათ თავის ჯარში და ყველაფერი დაიწყებოდა. ამიტომ ისინი მას როგორც მესიას ისე ხვდებოდნენ, აცხადებდნენ რა სინამდვილედ იმას, რაც სურდათ. მსგავსად იმ ორი მოწაფისა ემაუსის გზაზე მიმავალებს, რომლებმაც თქვეს, მაგრამ ჩვენ ვიმედოვნებდით, რომ ის იყო მეფე, მესია, მათ იმედი ჰქონდათ. მეორე დღეს ის დაბრუნდა ქალაქში თავისი ტრიუმფალური შესვლის შემდეგ და მაშინვე დაიწყო შეტევა. მაგრამ მას არ შეუტევია რომაელებისთვის, ღვთის და ისრაელის მტრებისთვის, მან შეუტია ებრაელებს, მან შეუტია ტაძარს. მან შოლტი გააკეთა და ხალხის გამორეკვა დაიწყო ტაძრიდან, რომლებმაც ტაძარი ყაჩაღების ბუნა გადააქციეს. იესომ ზუსტად იგივე მოიმოქმედა თავისი მსახურების დასაწყისში და მან იგივე გააკეთა თავისი მსახურების უკანასკნელ კვირას. ის წავიდა რელიგიური ლიდერების წინააღმდეგ. იგი თავს დაესხა და შეუტია იუდაიზმს, მის უმაღლეს წერტილში, მის პიკზე, მის მწვერვალზე, თავს დაესხა ტაძარს, თავს დაესხა რელიგიას, მაგრამ რომაელებს არ შეხებია. მათ უკვე ისედაც ეჭვი ეპარებოდათ მასში, რადგან ის არ იქცეოდა მეფესავით. დაიღალნენ იმედგაცრუებებით, რადგან ყოველთვის, როცა კი ცდილობდნენ შემთხვევით მის მეფედ გამოცხადებას, ის ქრებოდა. ამიტომ მათ თავიანთი რისხვა იესოსკენ მიმართეს. მთელი კვირის განმავლობაში იესო განაგრძობდა იუდაიზმის ცრუ და განდგომილი თეოლოგიის მხილებას და ხალხს უქადაგებდა ჭეშმარიტებას. მაგრამ ხალხმა მას ზურგი აქცია და საბოლოოდ პარასკევი დღისთვის ისინი მის სისხლს მოითხოვდნენ და ყვიროდნენ ჯვარსაცვი, ჯვარსაცვი. მათ იესო რომაელებს გადასცეს და რომაელებმა მათი მოთხოვნა ზუსტად შეასრულეს. ბრბოს იმედი ჰქონდა, რომ იესო იქნებოდა ის, ვინც ისრაელს გამოიხსნიდა, მაგრამ ის არ იყო ის მეფე, რომელიც მათ სურდათ. ხედავთ, პრობლემა, რომელზეც გასულ კვირას ვისაუბრე, ის იყო, რომ მათი რელიგია ცრუ რელიგიად იქცა და ისეთივე გახდა, როგორც მსოფლიოში ყველა სხვა ცრუ რელიგიები.
ეს გახლავთ სისტემა, რომელიც დაფუძნებული იყო დამსახურებასა და ჩათვლებზე. სისტემა, სადაც ადამიანს შეეძლო ღმერთთან და სამოთხეში მოხვედრის მოპოვება საკუთარი სამაგალითო ქცევით, მაღალი ზნეობით ან ღვთისმოსაობით. ასე უყურებდნენ ისინი რელიგიას. სხვა სიტყვებით რომ ვთქვათ, მათ არ სჭირდებოდათ მხსნელი და მაშინაც კი, როდესაც იოანე ნათლისმცემელმა თქვა, აჰა, ღვთის კრავი, რომელმაც აიღო წუთისოფლის ცოდვა, მათ მაინც ვერ გაიგეს ეს. ყველა ის მსხვერპლი, რომელიც მათ ათასობით წლების განმავლობაში შეწირეს, ყველა ის მილიონობით მსხვერპლშეწირული ცხოველი მიუთითებდა იმაზე, ვინც უნდა გამხდარიყო საბოლოო მსხვერპლი, კრავი, რომლის სიკვდილიც ჭეშმარიტად აამებდა ღმერთს და გადაიხდიდა საჭირო საფასურს მათი ცოდვებისათვის. მაგრამ მათ მაინც ვერ გაიგეს ეს. როგორც გასული კვირის ქადაგებაში გითხარით, მათ არ სჭირდებოდათ მხსნელი. მათ უბრალოდ მეფე სჭირდებოდათ. მათ არ სჭირდებოდათ ხსნა თავიანთი ცოდვებისაგან. ისინი ხომ ისედაც მართლებად თვლიდნენ თავიანთ თავს. მათ სჭირდებოდათ გათავისუფლება თავიანთი გარემოებებიდან და ტანჯვებისაგან. ისინი არ ფიქრობდნენ, რომ სჭირდებოდათ მხსნელი, რომელიც გაათავისუფლებდა მათ ღვთის სამსჯავროდან, რომელიც მათ მალე დაატყდებოდათ თავს საშინელი ცოდვების გამო. გარდა ამისა, ისინი აბრაამის შთამომავლები იყვნენ. ისინი ფიქრობდნენ, რომ ყველაფერი მოწესრიგებული ჰქონდათ, რამე თუ დაპირებული შვილები იყვნენ, აღთქმის შვილები. თავად ღმერთმა აიყვანა ისინი თავისი მფარველობის ქვეშ, ამიტომ მათ თავიანთი რისხვა იესოზე წარმართეს. სინამდვილეში სიმართლე შემდეგში მდგომარეობს. იესო მეფეა. ის დედამიწაზე მეფედ მოგვევლინა. მაგრამ მას არ შეეძლო თავისი სამეფოს სრულად დამყარება ყველა მისი დაპირებით მანამდე, სანამ არ მოახდენდა თავისი ხალხის ხსნას. მისი სამეფო არის ხსნის სამეფო. მისი სამეფოს ქვეშევრდომები არიან ცოდვისგან ხსნილი ადამიანები. სამეფო შეუძლებელია არც ისრაელისთვის და არც სხვა ნებისმიერი ადამიანისათვის, სანამ ცოდვა სრულიად არ იქნება გამოხსნილი. იგი ვერ უბოძებდა თავის ხალხს სამეფოს მანამ, სანამ არ მიანიჭებდა მათ ხსნას. მანამდე შეუძლებელი იყო მათი გადარჩენა მტრებისაგან, ისევე როგორც შეუძლებელი იყო მათი გადარჩენა არახელსაყრელი გარემოებებისაგან. ისინი ვერ დააღწევდნენ თავს ტანჯვებს, მანამდე სანამ თავად არ გათავისუფლდებოდნენ ცოდვისგან და სწორედ ამიტომ უნდა მომკვდარიყო იესო და აღმდგარიყო. ამაშია სახარების არსი. ზუსტად ამაში იყო ხარების არსი, რომელსაც იგი თავად ქადაგებდა და რომელსაც მოგვიანებით მისი მოციქულები ქადაგებდნენ. იგივეს ქადაგებდნენ ქადაგებლები აღდგომის შემდგომ და ზუსტად ამას ახარებს ჭეშმარიტი ეკლესია ყოველ დილით თავიანთ ხალხს. ეს ქადაგება სარწმუნო იყო. ებრაელებს უნდა დაეჯერებინათ, რომ მათ სჭირდებოდათ ცოდვებისაგან ხსნა. მათ უნდა ერწმუნათ, რომ მესია უნდა მოსულიყო, მომკვდარიყო, აღმდგარიყო და მხოლოდ გარკვეული დროის შემდეგ დამჯდარიყო ტახტზე. თავდაპირველად ის უნდა მოსულიყო თავისი შვილებისათვის და უზრუნველყო სულიერი ხსნა მათთვის და მხოლოდ ამის შემდეგ მოახდენდა აღთქმების შესრულებას. თქვენ შეიძლება იკითხოთ, თუ რატომ უნდა დაეჯერებინათ ეს? უპირველეს ყოვლისა, მათ უნდა დაეჯერებინათ, რამე თუ ესმოდათ მსხვერპლშეწირვის სისტემის არსი, რომლის დროსაც ყოველ დღე მსხვერპლად სწირავდნენ ცხოველებს და ისინი კვდებოდნენ. დილის მსხვერპლშეწირვა, საღამოს მსხვერპლშეწირვა, გამოსყიდვის დღეები, სხვა მსხვერპლშეწირვები, რაზე მიუთითებდა ყველა ეს მსხვერპლი, რა იყო ამ ყველაფრის მიზანი? მათ ეს უნდა სცოდნოდათ.
როდესაც იოანემ თქვა, აჰა, ღვთის კრავი, მათ ეს უნდა დაეკავშირებინათ იმ სისტემასთან, რომელშიც ცხოვრობდნენ და მიმხდარიყვნენ, რომ ის მხსნელი უნდა მოსულიყო, რათა ღმერთისთვის საბოლოო საამებელი მსხვერპლი შეეწირა, რომელზეც ყველა სხვა მსხვერპლი მიანიშნებდა. და თუ ამ კავშირის დამყარება მათ არ შეეძლოთ, ის მაინც უნდა სცოდნოდათ, თუ რას ამბობს ესაია თავისი წიგნის 52 და 53 თავებში. ახლა ამას განვიხილავთ, რადგან იესო არის ის, ვისზეც ესაია წინასწარმეტყველი გვეუბნება 52 თავის მე-13 მუხლიდან 53 თავის მე-12 მუხლამდე. ეს ტექსტი ეხება ჩემს მსახურს, მესიას. ეს გახლავთ მეოთხე წინასწარმეტყველება მესიაზე, იეჰოვას მსახურის შესახებ. ამას წინ უძღოდა 42, 49 და 50 თავები. ესაიამ უკვე ისაუბრა მომავალი მესიის, უფალი იესო ქრისტეს თვისებებზე და ეს არის მეოთხე მონაკვეთი და ის იწყება, როგორც უკვე ვთქვი, 52 თავის მე-13 მუხლიდან. მივანიშნებ იმაზე, რომ თავად იეჰოვას მსახური, მესია, ამ თავში არ ჩანს და არაფერს ამბობს. ამასთან, როგორც ერთმა ავტორმა თქვა, ის ამ თხრობის ყოველ აზრშია. აქ ყველაფერი მასზეა, იგი არაფერს ამბობს, მაგრამ ყველაფერი მასზეა ნათქვამი. გარდა ამისა, მესიის შესახებ ეს შესანიშნავი წინასწარმეტყველება შეიძლება დაიყოს 5 ნაწილად, 5 კატეგორიად და ჩვენ ამ 5-ვე ნაწილს შევეხებით. თითოეული ნაწილი დაახლოებით 3 მუხლისგან შედგება, რაც უფრო წინ წავალთ, ეს ნაწილები უფრო ღრმა, გაჯერებული და გარკვეულწილად უფრო ვრცელი გახდება. ეს მომავალ მესიაზე უფრო მზარდი წარმოდგენაა. ასევე მნიშვნელოვანია აღინიშნოს ის, რომ წმიდა წერილის ეს მონაკვეთი არ არის სასიხარულო, ის მეტად სევდიანია. ის იწვევს ჩვენში მოთქმისა და გამანადგურებელ გრძნობას. მეტად პირქუშია და ეს სიპირქუშე, ეს მოთქმა და ტირილი ერთგვარ შავ ფონად იქცევა, რომლის ფონზეც სიხარული კიდევ უფრო გაკაშკაშდება. ამრიგად, ჩვენ ვიწყებთ მე-13-დან მე-15 მუხლების განხილვას, სადაც ჩვენ ვეცნობით მესიას, მეფეს და შესაბამისად უფალ იესო ქრისტეს, რომელიც ამ ტიტულს ატარებს. ეს გახლავთ შესანიშნავი წინასწარმეტყველება. ეს 3 მუხლი გვეუბნება, სხვათა შორის ისინი მოკლედ წარმოადგენენ 53 თავს მთლიანად, ხოლო 53 თავი უფრო დეტალურად განიხილავს იმას, რაც მოკლედ იყო ნათქვამი 52 თავის მუხლებში მე-13-დან მე-15-ს ჩათვლით. მაგრამ აქ ნათქვამია, რომ მესია დაიტანჯება და ამაღლდება დიდების მოსვლამდე, ის აიტანს ტანჯვას. სწორედ ამაზეა 52 თავის ბოლო 3 მუხლი, ტანჯვა და დიდება. მათ ეს უნდა სცოდნოდათ. შემდეგ 53 თავში ეს ტანჯვა და დიდება უფრო დეტალურად არის განხილული. უფრო მეტიც, 53 თავისთვის შესავლის სახით ჩვენ ვიცით, რომ აქ საუბარია იეჰოვას მსახურის სიკვდილზე, მესიის სიკვდილზე. აქ მე-3 მუხლში ვიგებთ, რომ ეს არის მწუხარების კაცი, გატანჯული და დასნეულებული. შესაზიზღი იყო ის და კაცთაგან მიტოვებული. ის იყო დაჭრილი და დალეწილი. ამ ყველაფერმა იგი მიიყვანა სიკვდილამდე. როგორც კრავი დასაკლავად მიჰყავდათ სასაკლაოზე, მე-7 მუხლი, მერვე მუხლი, ის მოკვეთეს ცოცხალთა ქვეყნიდან. ეს არის ებრაული გამოთქმა, რომელიც გადატანით სიკვდილს ნიშნავს. მე-9 მუხლში ვკითხულობთ, რომ ის დაკრძალეს. მე-10 მუხლში ვხედავთ, რომ ის დანაშაულის შესარიგებელი მსხვერპლი გახდა.
მე-12 მუხლში ვხედავთ, თუ როგორ გაწირა სასიკვდილოდ თავისი სული. ეს გახლავთ იეჰოვას მსახური და ყველა ებრაელი საუკუნეების განმავლობაში ქრისტეს მოსვლამდე ამ მონაკვეთს მესიანისტურ მონაკვეთად განმარტავდა. ეს არის მესია, რომელიც საშინელი სიკვდილით კვდება. როგორც არ უნდა შეხედოთ ამას, ეს არის სასტიკი, ტანჯული, დამამცირებელი, დამცინავი, სამარცხვინო სიკვდილი. მაგრამ ამის გარდა 53 თავში შეიძლება მოვიძიოთ აღდგომის შესახებ. მეათე მუხლი ამბობს: იხილავს ის შთამომავლობას, გაიგრძელებს დღეებს და უფლისნება მისი ხელით მიაღწევს წარმატებას. მე-11 მუხლში ვკითხულობთ: თავისი სულის ჯაფისაგან იხილავს ნათელს და დაკმაყოფილდება. ან, როგორც ერთ-ერთი თარგმანი ამბობს, იხილავს სინათლეს და დაკმაყოფილდება. მე-12 მუხლი ამბობს: ამიტომ უფალი მისცემს მას წილს დიდებულთა შორის და ძლიერებთან გაინაწილებს ის ნადავლს. ამრიგად, საბოლოოდ ის განდიდდება და მოიპოვებს გამარჯვებას. იუდეველებს ესაიას წინასწარმეტყველებიდან უნდა სცოდნოდათ, რომ მათი მესია მოკვდებოდა, აღდგებოდა და ამაღლდებოდა. ჯერ ტანჯვა, შემდეგ დიდება, რამე თუ ასე იყო დაწერილი. უფრო მეტიც, მათ უნდა სცოდნოდათ, რომ ეს მესიაზე იყო დაწერილი, რადგან მთელი ეს ნაწყვეტი მესიაზე მეტყველებს. ამიტომ დღეს მსურს განვიხილოთ ეს 3 საწყისი მუხლი, როგორც წინა სიტყვაობა მთელი მონაკვეთისა, სახელწოდებით გასაოცარი მსახური. გასაოცარი მსახური. თავად ენა მიანიშნებს იმაზე, რომ მესიის შესახებ ყველაფერი გასაოცარია. ეს ტექსტი იწყება სიტყვით აჰა, შემდეგ კი მე-14 მუხლში ჩნდება სიტყვა გაოცებული. შემდეგ მე-15 მუხლში კვლავ ხედავთ სიტყვას გაოცება. სხვა თარგმანებში გამოყენებულია სიტყვა მოფრქვევა და ამ სიტყვას ცოტა მოგვიანებით უფრო დეტალურად განვიხილავთ. შემდეგ ვხედავთ გაოცებულ მეფეებს, რომლებსაც სიტყვის წარმოთქმა არ შეუძლიათ. რა სიტყვებია? აჰა, გაოცება, შეშფოთება, პირის მოკუმვა. ეს ყველაფერი მეფე მესიის ნამოქმედარის გასაოცარ შოკის მომგვრელ სურათზე მიუთითებს. ამ მონაკვეთს მარტივად დავყოფთ შემდეგნაირად. პირველი მუხლებიდან მე-13 მუხლი გახლავთ გასაოცარი გამოცხადება. გასაოცარი გამოცხადებაა. აჰა, წარემართება ჩემს მსახურს, აღიმართება, აიწევა და დიდად ამაღლდება. სიტყვა აჰა, ებრაულად ჰინე, ნიშნავს სრული ყურადღების მიქცევას. მომაქციეთ მე სრული ყურადღება. ესაიას წინასწარმეტყველებაში მეოთხედ ხდება მესიის წარმოდგენა იეჰოვას მსახურად. ჩემი მსახური, ჩემი ებედი, ეს სიტყვა მონას ნიშნავს, არის ის, ვინც მძიმე შრომას ასრულებს თავის ბატონს დამორჩილებული. ის, ვისაც არ ჰქონდა საკუთარი ნება, არამედ თავისი ბატონის ნება და ამიტომ ცხოვრობდა თავისი ბატონის საამებლად. ღმერთი მესიას თავის მსახურს, თავის მორჩილ, დამჯერ მსახურს უწოდებს. იეჰოვას მსახური ეს არის მესიანისტური ტიტული იმისა, ვინც მოვიდა იეჰოვას ნების შესასრულებლად. ის ისრაელიანელია, რომლის საგმირო საქმეც იმდენად წარმატებული იქნება, რომ თავად იგი ამაღლდება და განდიდდება და საბოლოო ჯამში მისი შემხედვარე მთელი მსოფლიო პირს მოკუმავს. ღმერთი მეტად იმედგაცრუებული იყო ისრაელის ხალხით და აი ის ერთადერთი უფლის მსახური, ერთადერთი ჭეშმარიტი ისრაელიანი, რომელიც შეასრულებს თავისი ხალხის გამოსყიდვას, იხსნის მათ ცოდვებისაგან, არახელსაყრელი გარემოებებისაგან, ტანჯვისა და მტრებისაგან. კიდევ ერთი შენიშვნა ამ ფრაზასთან დაკავშირებით. ჩემი მსახური.
წინასწარმეტყველებმა 4-ჯერ თქვეს, აჰა, მიანიშნებდნენ რა მესიაზე. აქ ამ შემთხვევაში, აჰა, ჩემი მსახური. შემდეგ ზაქარია წინასწარმეტყველის წიგნის მესამე თავის მერვე მუხლში, აჰა, მოვავლინებ ჩემს მორჩილს, ღმერთი მესიაზე საუბრობს. ზაქარიას წიგნის მეექვსე თავის მე-12 მუხლში ღმერთი ამბობს, აჰა, კაცი მორჩია მისი სახელი. სიტყვა კაცი მიუთითებს, რომ მესია არა მხოლოდ ღვთისმსახური, არამედ ადამიანიც იქნება. ზაქარიას წიგნის მე-9 თავის მე-9 მუხლში წინასწარმეტყველი ამბობს, აჰა, თქვენი მეფე, რაც ნიშნავს, რომ მესია იქნება იეჰოვას მსახური, კაცი და მეფე. ხოლო ესაიას წიგნის მე-40 თავის მე-9 მუხლში ნათქვამია, აჰა, თქვენი ღმერთი, მესია იქნება კაცი და ღმერთი, მსახური და მეფე. აქ ჩვენ ვხედავთ ყველაზე ფართო სპექტრს, კაცი და ღმერთი, მსახური და მეფე, მაგრამ ის ყველაფერს მოიცავს. აჰა, შეხედეთ მას, ყველა ეს ტიტულების მთელი კვარტეტი, კაცი, ღმერთი, მსახური, მეფე, 4 სახარების თემა გახდება. მათე მას მეფედ წარმოგვიდგენს, მარკოზი მას მსახურად წარმოგვიდგენს, ლუკა მას ადამიანად წარმოგვიდგენს, იოანე კი ღმერთად. შეხედეთ მას, შეხედეთ ჩემს მსახურს. სწორედ მას, ვისი საკვებიც იყო მისი გამომგზავნელი მამის ნების შესრულება და მისი საქმის შესრულება. სწორედ მან, ვინც თქვა, მე ყოველთვის ვაკეთებ იმას, რაც მას მოსწონს. ჩემი მსახური, ამბობს ღმერთი, წარმატებას მიაღწევს. ეს ღვთის გამოცხადება, ის წარმატებული იქნება. ეს სულაც არ ჰგავს წარუმატებელ, თუმცა კეთილგანწყობილ ცხოვრებას. იესო არ მომკვდარა იმისათვის, რომ სამართლიანი საქმისთვის იბრძოდა და ვერ შეძლო მისი შესრულება და მსხვერპლი გახდა. ჩემი მსახური წარმატებული იქნება. ებრაულად ეს ფრაზა სიტყვასიტყვით ნიშნავს იმოქმედებს გონივრულად, გააზრებულად. ბერძნულად სიბრძნე წარმატების კრიტერიუმია. არა ისე, როგორც ბერძნულ ენაში ბევრი განსხვავებული ნიუანსია. ებრაულად, როდესაც ვინმე გონივრულად მოქმედებს, ეს უკვე წარმატებას ნიშნავს. სწორედ ამიტომ იესო ნავეს ძის წიგნში პირველი თავის მერვე მუხლში გამოყენებული იგივე სიტყვა ითარგმნება როგორც დაწარმატებული იქნები. წარმატება შრომის მოყვარეობისა და გონივრული სტრატეგიის შედეგია. ის გონივრულად იმოქმედებს, ის ბრძენი იქნება, ის წარმატებული იქნება, ის შეასრულებს ჩემს საქმეს, ის წარმატებული იქნება. სხვათა შორის ეს სიტყვა არსებითად ნიშნავს, რომ წარმატება გაიზრდება. აქ წარმატება არასდროს ნიშნავს იმას, რაც მოულოდნელად თავს დაგატყდება. ეს არის წარმატება, რომელიც ძალისხმევით მოდის. წარმატება მიიღწევა გონივრული და გააზრებული მოქმედებით. ამრიგად, წინასწარმეტყველი ამბობს, ღვთის ნების შესრულებისას ის არ შეცდება. ის შეასრულებს ყველაფერს ჩემი მითითებით. და იგივე მუხლი მოწმობს მის წარმატებაზე. აჰა, წარემართება ჩემს მსახურს, აღიმართება, აიწევა და დიდად ამაღლდება. ეს პროგრესია და ამაში ზედმეტი არაფერია. ვიცი, რომ ამას კითხულობთ და ფიქრობთ. ამაღლდება? აღიმართება? განდიდდება? თითქოს ცოტა უცნაურად ჟღერს, რაღაცა აქ ზედმეტია. არა, ეს ასე გახლავთ. ეს ჰგავს მაღალს, ამაღლებულს, უზენაეს. მაღალი მისი აღდგომის სურათია, ამაღლებული კი მისი ამაღლების სურათი, ხოლო უზენაესი მისი მომავალი მეფობის სურათია. ის იმდენად წარმატებული იქნება, რომ ღმერთი აღადგენს მას მკვდრეთით, ღმერთი აამაღლებს მას თავის დიდებაში და დასვამს მას თავის მარჯვნივ ტახტრევანზე.
ფილიპელთა მიმართ გზავნილის მეორე თავის მუხლები მე-9-დან მე-11-ს ჩათვლით. ამიტომ ღმერთმაც აამაღლა იგი და მიანიჭა მას ყველა სახელზე უზენაესი სახელი, რათა იესოს სახელის წინაშე მუხლი მოიდრიკოს ყოველმა ზეციერმა, მიწიერმა და ქვესკნელმა, ყველა ენამ აღიაროს, რომ იესო ქრისტე არის უფალი, მამა ღმერთის სადიდებლად. ღმერთი მას მისცემს ყველა სახელზე უზენაეს სახელს უფალი და შემდეგ ყოველი მუხლს მოდრიკავს მის წინაშე. ღმერთი მას მთელი სამყაროს მმართველად დანიშნავს. ის იქნება სამყაროს მეფე და ამავე დროს ეკლესიის თავი. იეჰოვას მსახურის გასაოცარი გამოცხადება ასეთია: ის მოვა, ის წარმატებული იქნება, ის შეასრულებს ღვთის განზრახვებს დიდი ძალისხმევის ფასად და ღმერთი უბოძებს მას მკვდრეთით აღდგენას, მის დიდებაში მიყვანას და მის ტახტზე დასმას. ეს არის მესიის გასაოცარი გამოვლინება. ამას მოჰყვება ენით აუღწერელი დამცირება. მე-13 მუხლის დიდებული სიტყვები გაუფერულდება და მე-14 მუხლში ვკითხულობთ: როგორც განცვიფრდნენ მრავალნი შენი მნახველნი, რადგან დამახინჯებული იყო მისი პირისახე ისე, როგორც არავისი და მისი იერი ადამის ძისას არ ჰგავდა. ეს ჩვენთვის უბრალოდ წარმოუდგენელია, რადგან შემდეგი მუხლი საუბრობს ხალხებსა და მეფეებზე, რომლებიც პირს მოკუმავენ მისი დიდების წინაშე. რა ხდება აქ? მისი საგმირო საქმე ნამდვილად წარმატებული იქნება. ის ნამდვილად ამაღლდება, განდიდდება და დიდების გვირგვინით შეიმოსება. მაგრამ იეჰოვას მსახურის აღთქმული წარმატება თავისი ხალხის გადარჩენაში განგმირავი დამცირების გარეშე ვერ განხორციელდება. მუხლი მე-14. ზოგიერთ თარგმანში სიტყვა შენს შემდეგ დამატებულია ფრაზა ჩემი ხალხი. ეს არც ისე მიზანშეწონილია, რადგან აქ სიტყვები მესიას ეხება და არა ხალხს. როგორც განცვიფრდნენ მრავალნი შენი მნახველნი. ძველ აღთქმაში მეორე პირიდან მესამეზე და პირიქით შეცვლა ხშირად ხდება, როგორც განცვიფრდნენ მრავალნი, რადგან დამახინჯებული იყო მისი პირისახე ისე, როგორც არავისი და მისი იერი ადამის ძისას არ ჰგავდა. ბევრი გაოცდება მისი შემხედვარე, მაგრამ არა იმიტომ, რომ ის ამაღლებული იქნება. დიახ, ბევრი, ისინი გაოცდებიან მისი დამცირებით. ბევრი? დიახ, ბევრი. ყოველ შემთხვევაში ისრაელში. ბოლოს და ბოლოს ისინი ერთადერთნი არიან, ვინც ეს დამცირება იხილეს. მოდით ცოტა ვისაუბროთ თავად სიტყვაზე გაოცება, განცვიფრება. კვლავ გავიმეორებ იმას, რომ ებრაულ ენაში კონტექსტი ბევრ რამეს განსაზღვრავს. ეს სიტყვა შეიძლება ითარგმნოს როგორც განადგურება, გაკოტრება, ენის ჩავარდნა, ანუ დამუნჯება, გაშეშება, გაქვავება, პარალიზება. ამ სიტყვის იდეა იმაშია, რომ იმდენად შოკირებული იყო, რომ უბრალოდ კონტროლს კარგავდე. მაგრამ ის ფაქტი, რომ ეს მესიას უნდა დამართნოდა, შოკის მომგვრელია, პარალიზებულად გვხვდის. რის გამო წარმოიქმნება ეს ეგრეთ წოდებული შოკი? ამის გამო, რადგან დამახინჯებული იყო მისი პირისახე ისე, როგორც არავისი და მისი იერი ადამის ძისას არ ჰგავდა. სიტყვა პირისახე იესოს სახეს ეხება, ხოლო სიტყვა იერი მის სხეულს ეხება. როგორც სახე, ასევე სხეული უფრო დამახინჯებული იყო, ვიდრე ნებისმიერი სხვა ადამიანისა, ადამის ძეთაგან. რას ნიშნავს ეს? მისი სახე და სხეული იმდენად დაძაბუნებული და მოტეხილი იყო, ისე საშინლად დამახინჯებული, რომ იგი პირდაპირ მნიშვნელობით ებრაული კატეგორიებით თუ განვსჯით, არაადამიანურად გამოიყურებოდა. მისი გარეგნობა არაადამიანური იყო. ასეთი დეფორმაცია, ასეთი დასახიჩრება მის გარეგნობას ამაზრზენს ხდიდა ადამიანისთვის. რაზე მიუთითებს ეს? ვიღაცა ვარაუდობდა, რომ მესია
თავისი მიწიერი მსახურების დროს მახინჯი ან უხეში იქნებოდა, ან რომ მასში რაღაც გარეგნული ნაკლოვანება იქნებოდა, მაგრამ საქმე ამაში არ არის. ჭეშმარიტება იმაში მდგომარეობს, რომ მესია იყო განსხვავებული ღმერთი. იგი იყო უცოდველი იდეალი ადამიანური ქმნილებისა და შესაბამისად მისი ყველა ნაკვთი მშვენიერი იყო. ის ნამდვილი მამაკაცი იყო ამ სიტყვის ყველა გაგებით. იგი არაჩვეულებრივად ლამაზი გარეგნობისა იყო, ბევრად უფრო მშვენიერი, ვიდრე ნებისმიერი ადამიანი, ვისაც კი ოდესმე უცხოვრია ამ დედამიწაზე. მაგრამ საქმე ამაში არ გახლავთ. ეს მუხლი გვეუბნება მის ჯვარცმაზე და იმაზე, რამაც აქამდე მოგვიყვანა, იმ მოვლენაზე, როდესაც იგი დასახი ჩრდა და დამახინჯდა ისე, რომ არა ადამიანურად გამოიყურებოდა. 31 ფსალმუნში მოყვანილია ზოგიერთი დეტალები, თუ რა დაემართა მას ჯვარზე. მეფსალმუნე ამბობს, მუხლი მე-14-დან, ვითარცა წყალი დავიღვარე და დაიშალნენ ჩემი ძვლები, ცვილს დაემსგავსა ჩემი გული, დადნა ჩემს გვამში. გამოიფიტა ჩემი ძალა, ვითარცა თიხა, ენა სასაზე მიმეკრა და ჩამიყვანეს სიკვდილის მიწამტვრამდე, რადგან გარს შემომეხვივნენ მეძაღლები, ბოროტთა ხროვა წრედ შემომერტყა, გამიხრიტეს ხელნი და ფერხნი. მთელი ჩემი ძვლები დაითვლება, ისინი მიჭვრეტენ ნიშნის მოგებით. ესაია წინასწარმეტყველის წიგნის 50 თავის მუხლებში მე-5 და მე-6 უკვე ნათქვამია, რომ წვერს მოაგლიჯავდნენ და სახეში შეაფურთხებდნენ. ყველამ ვიცით რა დაემართა იესოს, ვიცით რომ იგი აწამეს, თითქმის სიკვდილამდე გაშოლტეს, დაუტოვეს რა სხეულზე საშინელი ჭრილობები, საიდანაც სისხლი ნაკადულივით მოედინებოდა. ვიცით რომ თავზე ეკლიანი გვირგვინი დაადეს. ამ ეკალთაგან თითოეული 5-დან 7 სანტიმეტრამდე სიგრძის იყო, რომელიც ესობოდა თავში, რისგანაც სისხლი სახეზე ზდიოდა. ვიცით, რომ ჯვარცმამდე რამოდენიმე ღამე მას თითქმის არ ეძინა და ამიტომ დაღლილი და დალეული იყო. წმიდა წერილიდან ვიცით, რომ სახეში ურტყამდნენ, მას აფურთხებდნენ, უფრო მეტიც, ჩვენ უნდა გავიგოთ, თუ რამდენად დამახინჯებული იყო მისი სახის გამომეტყველება, წმიდა ტანჯულის დასახიჩრებული სახე. პრაქტიკულად შეუძლებელი იყო მისი, როგორც ადამიანის ამოცნობა, გამხმარი სისხლისა და ჭრილობებით დასახიჩრებული კვალის ქვეშ, მაშინ როდესაც მისი დაფლეთილი, გაწამებული, ნატანჯი სხეული ჯვარზე ეკიდა. სწორედ ამიტომ, როგორც აქ არის ნათქვამი, განცვიფრდნენ მრავალნი, შენი მნახველნი. ესაიას წიგნის 52 თავის მე-14 მუხლი. ეს იყო გაოცება ზიზღით გამოწვეული. ის ხომ შეუძლებელი იყო მათი მესია ყოფილიყო. ეს სურათი ასახავს თუ რა შოკში იყვნენ უბრალო ადამიანები, რომლებიც მომსწრეები გახდნენ ამ საშინელი დამცირებისა. იგი მათთვის ამაზრზენი იყო. იგი საერთოდ არ იყო ის, რასაც ისინი ელოდნენ თავიანთ წარმოდგენაში, მესიაში მეფეს. მისმა დამცირებამ მიაღწია უკიდურესად დაბალ დონეს და ამასთან იყო ყველაზე საშინელი და ღრმად გულში ჩამწვდომი, მაგრამ ასევე იქნებოდა მისი სიდიადე. მისი დამცირების მომსწრე ისრაელიანთა რიცხვი არ იყო მცირე, მაგრამ იესოს სიდიადეს კი ყველა დაინახავს. ჩვენ გადავედით გასაოცარი გამოცხადებიდან გასაოცარ დამცირებაზე, ანუ დასახიჩრებაზე და ახლა გადავდივართ გასაოცარ ამაღლებაზე. შეხედეთ მე-15 მუხლს. ეს გახლავთ მეტად მნიშვნელოვანი ტექსტი. ასე შეაშფოთებს ის ბევრ ხალხებს. მეფენი მოკუმავენ მის გამო პირს, რადგან დაინახავენ იმას, რაც არ უამბიათ მათთვის და რაც არ სმენიათ, იმას გაიგებენ. ეს მუხლი ამაღლებაზე საუბრობს. აბსოლუტურად მოულოდნელად ხდება
შოკის მომგვრელი დეკორაციების შეცვლა. ჩვეულებრივი ადგილობრივი მაცხოვრებლები, იუდაველები გაოცებულები იყვნენ, თუ რამდენად დასახიჩრებული იყო მისი სხეული ჯვარცმისას და უეცრად სრულიად მოულოდნელად ჯერი დადგა ერებისა და მეფეების, რომლებმაც მეტყველების უნარი დაკარგეს და გაოცებულები იყვნენ მისი დანახვისას. მათ სიტყვის წარმოთქმაც კი არ შეეძლოთ მისი დანახვისას. როგორც შეამჩნიეთ, ზოგიერთ ინგლისურ თარგმანში გამოყენებულია სიტყვა sprinkle. ეს საკმაოდ კარგი თარგმანია. აქაც კვლავ საქმე ეხება ებრაული ენის სპეციფიურობას, ამიტომ უნდა გადავწყვიტოთ, როგორ გამოვიყენოთ სიტყვა, რომელსაც მრავალი მნიშვნელობა აქვს. მას შეიძლება ჰქონდეს პირდაპირი, სიტყვასიტყვითი მნიშვნელობა, ან შეიძლება იყოს მეტაფორული, გადატანითი მნიშვნელობა. ამ გაგებით თარგმანი sprinkle საკმაოდ შესაფერისია. სიტყვასიტყვით ეს სიტყვა ნიშნავს აჩქაფუნებას, გაკვრას, რაღაცას, რაც მიწიდან შადრევნის მსგავსად ამოხეთქავს. ამიტომ ზოგიერთმა მთარგმნელმა ამ ზმნის სპრინკალად თარგმნა ამჯობინა. მათ თქვეს, ეს ნიშნავს, რომ თავისი სიკვდილით და დამცირებით ის განწმენს ერებს, ის განწმენს მრავალ ერს და უეცრად არსაიდან ის მსხვერპლიდან ღვთისმსახურად იქცევა. მეც კი, როდესაც ჩემს კომენტარს ვწერდი სასწავლო ბიბლიისთვის, მზად ვიყავი ამ თვალსაზრისის მისაღებად, თუმცა საკითხის უფრო დეტალურად შესწავლისას ვფიქრობ, რომ მზად ვარ ეს ფრაზა უფრო ზუსტად გადავთარგმნო. ვფიქრობ, უმჯობესია ის ითარგმნოს როგორც დამარცხება, განგმირვა ან განცვიფრებაში მოყვანა. რატომ განგმირვა? პირველ რიგში იმიტომ, რომ ესე მოვძებნით პარალელს. რადგან ისინი გაოცებულნი იყვნენ მისი დასახიჩრებით, იმდენად ისინი გაოცებულნი იქნებიან მისი ამაღლებით. და რადგან აქ თვალყურს ვადევნებთ ეგრეთ წოდებულ პარალელს, ეფექტი, რომელსაც ის თავის ამაღლებაში გამოავლენს, შედარებულ უნდა იქნას იმ ეფექტთან, რომელიც მას თავის დამცირებაში ყოფნის დროს ჰქონდა. და რადგან მისმა დამცირებამ გაოცების ეფექტი გამოიწვია, გაოცების იგივე გასაოცარი ეფექტი უნდა ჩანდეს მის ამაღლებაში. თქვენ შეიძლება თქვათ, კარგი, კონტექსტში ეს ყველაფერი ლოგიკურია, მაგრამ რაც შეეხება თავად სიტყვებს, მოფრქვევა და განგმირვა, ძალიან განსხვავებული სიტყვებია. სინამდვილეში არც ისე განსხვავებული. სიტყვა ნაზა ზმნა და შეიძლება ნიშნავდეს აღმოცენებას, მაგრამ სხვა მეტაფორული მნიშვნელობით ის შეიძლება ითარგმნოს როგორც ხტომა. ასევე არსებობს მტკიცებულება, რომ ეს სიტყვა შეიძლება ნიშნავდეს გადაჭარბებული ემოციებისაგან შეხტომას და ამ გადატანითი მნიშვნელობით ის შეიძლება ნიშნავდეს დარტყმას, განგმირვას. სხვათა შორის, ერების განწმენდა მაინც შეუძლებელი იქნება, მაგრამ ცალკეული ადამიანებისა შესაძლებელია. მთელი მსოფლიო გაოცდება ამასთან იესო ქრისტეს დაბრუნებით. დადგება დღე, როდესაც დედამიწის ერები გაოცებისგან ათრთოლდებიან მისი მოსვლის გამო, ისინი უბრალოდ შეძრწუნებულები იქნებიან. ბიბლია ამბობს, რომ მაშინ მზე დაბრუნდება და მთვარე აღარ გამოსცემს თავის ნათელს და კაცის ძის ნიშანი გამოჩნდება ზეცაში. სახარება მათედან, თავი 24, მუხლები 29 და 30. ის მოვა დიდების ნათებით. დანიელიც ამავეს ამბობს. უფრო მეტიც, გამოცხადების წიგნში ვკითხულობთ, რომ ხალხი შეევედრება და შესძახებს მთებსა და კლდეებს. მე-6 თავის მუხლი მე-16. ზედ დაგვემხეთ და დაგვმალეთ ტახტზე მჯდომარის პირისაგან და კრავის რისხვისაგან, ანუ მისი მოსვლისაგან.
ყოველი თვალი დაინახავს მას, ყოველი თვალი დაინახავს მას. რატომ აქცევს ის განსაკუთრებულ ყურადღებას ერებსა და მათ მმართველებს? იმიტომ რომ, როდესაც ის მოვა თავისი სამეფოს დასამყარებლად, ის დაიპყრობს მთელ მსოფლიოს, ის ყველა მმართველს თავისი თავით შეცვლის. რატომ ბობოქრობენ ხალხები? ფსალმუნი მეორე. დაესწრაფიან ერები ამაოებას, ამ ქვეყნიური მეფეები ამხედრებულან და შეთქმულან წარჩინებულნი უფლის წინააღმდეგ და მის ცხებულზე გალაშქრებულან. დავგლეჩთ მათ სადავეებს და მოვიშორებთ მათ ხუნდებს. ზეცაში მჯდომარე დასცინის მათ, უფალი დასცინის მათ. მაშინ ეტყვის მათ თავისი გულის წყრომით და შეაშინებს მათ თავისი რისხვით. მე ვაკურთხე მეფე ჩემი სიონზე, წმიდა მთაზე. როდესაც ღმერთი მთელ სამყაროში დანიშნავს თავის მეფეს, ყველა ერი იხილავს მას ამაღლებულს. ეხლა ისინი, ვინც ამას ხედავენ, გაოცებულნი არიან ჯვარცმის ხილვით. მაგრამ როდესაც ის დაბრუნდება და გამოჩნდება დიდებით, მთელი მსოფლიო გაოცდება. ეს სცენა განვითარდება იმ მომენტში, როდესაც ცადა ბნელდება და ქრისტე შემოვა დიდებით. ამ მომენტს აბსოლუტურად ყველა შეესწრება და სწორედ მაშინ დედამიწის მეფეები მოკუმავენ პირს მის წინაშე. ისინი, ვისაც ყოველთვის აქვს უფლება ხმის ამაღლებისა, დადუმდებიან. ეს შოკი და აღტაცება, სრული გაოცება, გაქვავება, უსაზღრო ემოციები დაადუმებს მათ. მთელი მსოფლიო დადუმდება, როდესაც ის მოვა. რატომ? რადგან დაინახავენ იმას, რაც არ უამბნიათ მათთვის და რაც არ სმენიათ, იმას გაიგებენ. იმ დროს მსოფლიოს ჯერ არ ჰქონდა გამოცხადებული ქრისტეს დიდებული მოსვლა, მაგრამ როდესაც ის დაბრუნდება, ყველა დაინახავს ამ მოსვლას, ყველა მიხვდება და ყველა დადუმდება გაოცებული. შემდეგ კი თვალის დახამხამებაში ისინი მთელი მოცულობით შეისწავლიან მეორედ მოსვლის თეოლოგიურ დოქტრინას, ასე რომ მისი არაადამიანური დასახიჩრება გააოცებს პირველი საუკუნის იუდაველებს, რომლებიც ამ სისასტიკეს შეესწრნენ. მისი ამაღლებული დიდებულება მთელს მსოფლიოს გააოცებს და მთელი პლანეტა დაინახავს ამას. მაგრამ რაღაც უნდა მომხდარიყო ამ ორ მოვლენას შორის, მისი სიკვდილი და მისი ტახტზე ასვლა. რა არის ეს? აღდგომა, აღდგომა, აღდგომა უნდა მომხდარიყო და ეს არა მხოლოდ მინიშნება, არამედ პირდაპირ არის ნახსენები მე-13 მუხლში. ის აღიმართება, აღდგომა და აიწევა, ამაღლება და დიდად ამაღლდება, ტახტზე ასვლა. მე-15 ფსალმუნში მე-ფსალმუნე ამბობს, მუხლი მე-10, რადგან შენ, ანუ ღმერთი, არ დაუტოვებ შენ სულს ჯოჯოხეთს, გასახრწნელად არ გაიმეტებ შენს წმიდას, ანუ მესიას. მისი სული არ დაიტანჯება და მისი სხეული არ დაიტანჯება საფლავში. ის იხილავს სიცოცხლის გზას. ფსალმუნი მე-15 მესიის აღდგომას გვპირდება. პეტრემ ამ ფსალმუნზე სულთმოფენობის დღეს იქადაგა. შემდეგ მან თავისი უდიდესი ქადაგება წარმოთქვა ქრისტეს აღდგომის შესახებ, ასე რომ აქ საუბარი აღდგომაზე. მე-13 მუხლი ესაიას წიგნის 52 თავიდან. აჰა, წარემართება ჩემს მსახურს, აღიმართება, აიწევა და დიდად ამაღლდება. უფრო მეტიც, ეს ტექსტში სრულიად აშკარა გამოტოვებაა, რადგან აღდგომის გარეშე სიკვდილი და ამაღლება შეუძლებელია. სხვათა შორის მოციქულმა პავლემ რომაელთა მიმართ გზავნილის მე-15 თავის 21 მუხლში ასევე მოიყვანა ესაიას წიგნის 52 თავის მე-15 მუხლის ბოლო ნაწილი, ვისთვისაც
არ გამოუცხადებიათ, დაინახავენ და ვისაც არ მოусმენია, მიხვდებიან. მან ეს სიტყვები მოიყვანა იმის საჩვენებლად, რომ ეს მუხლი ეხება არა მხოლოდ ქრისტეს ტახტზე ასვლასა და მეფობას, არამედ სახარების ქადაგებასაც, რომელიც მას წინ უსწრებს. სამყარო შოკირებული იქნება, როდესაც ეს მოხდება, რადგან ეს მათთვის მოულოდნელი იქნება. მათ ხომ ამის შესახებ არ უთხრეს. მათ ეს ვერ გაიგეს. თუმცა სინამდვილეში ისტორიის განმავლობაში ახლა არიან ადამიანები, ვინც ამას ისმენენ და იწყებენ ამის გაგებას. ამიტომ პავლე ამბობს, ეს ტექსტი არაა მარტო საბოლოოდ შესრულება, როცა დაბრუნდება ქრისტე და ყველა ხალხები გაირინდება განცვიფრებაში, არამედ უკვე ეხლა სრულდება სახარების ქადაგების დროს. როდესაც ჩვენ ვეუბნებით ადამიანებს იმაზე, რაც მათ ადრე არასოდეს უნახავთ და რაც ადრე არასოდეს არ სმენიათ ქრისტეს დიდებაზე. ამიტომ აქაც ვხედავთ, რომ მესიის გმირული საქმე წარმატებული იქნება. ის შეასრულებს ღვთის საქმეს და ამიტომ აღდგება და ამაღლდება ზეცად, სადაც დიდების გვირგვინს მოიპოვებს. საბოლოო სიტყვა დავუთმოთ ესაია წინასწარმეტყველს 53 თავის პირველ სტრიქონს. განსაცვიფრებელი გამოცხადება, განსაცვიფრებელი დამცირება და განსაცვიფრებელი ამაღლება, რასაც მოყვება ერთ სტროფში განსაცვიფრებელი უარყოფა. წინასწარმეტყველი ჩაფიქრებული სევდიანად კითხვას სვამს, ვინ ირწმუნა ჩვენს მიერ მოსმენილი? ის წინ იყურება და ხედავს იუდაველებს იესოს ჯვარცმის შემდეგ. ესენი არიან ის იუდაველები, რომლებმაც გაიგეს, რა მოხდა იესოს აღდგომის შემდეგ. ეს ცნობა მათ ჰქონდათ, მაგრამ ვინ ირწმუნა? მხოლოდ მცირე ნაწილმა. მთელ მსოფლიოს მოვლენილი ჰქონდა ეს ცნობა იესოს სიკვდილისა და აღდგომის შესახებ, მაგრამ ვინ ირწმუნა? და ამაშია სამწუხარო რეალობა უარყოფისა. ამასთან დაკავშირებით იბადება კითხვა, თქვენ რა სიტყვით? და თითოეულმა თქვენთაგანმა დაუსვით საკუთარ თავს ეს კითხვა და უპასუხეთ მას დღეს. თქვენ რა სიტყვით? თქვენ რა სიტყვით? გჯერათ, რომ უფალი იესო ქრისტე მოკვდა თქვენი ცოდვებისათვის და აღდგა მკვდრეთით თქვენი გამართლებისათვის და ერთ დღეს დაუბრუნდება თავის ტახტს, როგორც ამაღლებული მეფე, რათა თავისი ხალხი აღთქმულ სამეფოში წაიყვანოს. გჯერათ კი იმისი, რომ სანამ ის გასამეფებლად მოვიდოდა, იგი ჯერ ჩვენ სახსნელად უნდა მოსულიყო. გჯერათ, რომ მას დიდების მისაღებად ჯერ ტანჯვა უნდა გაევლო. ეს არის ხარება და თუ ამ სახარებისა გწამთ, ის თქვენ ხსნას მოგიტანთ. და თუ აქამდე ჯერ არ მიგიღიათ ქრისტე, ეს დღე შეიძლება თქვენი ცხოვრების ყველაზე მშვენიერი და მნიშვნელოვანი დღე გახდეს. ერთად ვილოცოთ. მამაო, გმადლობთ წმინდა წერილის თანმიმდევრულობისა და ძალისათვის. გმადლობთ, რომ ის ცოცხლობს და სუნთქავს, რომ ცოცხალი და აქტიურია. ის ძლიერ საქმეს აკეთებს სულებში, გვამხნევებს და ნათელს ხფენს ჭეშმარიტებას. ვლოცულობთ იმათთვის, ვინც არ იცნობს მას, შეისწავლოს და შეიმეცნოს ის, ხოლო ვინც იცნობს, შეიყვაროს და ჭეშმარიტად ახარებდეს. ჩვენ ვხარობთ მარადიული სიცოცხლის მადლით, რომელიც გვებოძა ჩვენი მხსნელის აღდგომით. გმადლობთ მის დიდებულ სახელში. ამინ.